Თელავში სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოების დროს სამი მუშა დაშავდა. დაშავებულები თელავის რაიონულ საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. 72 წლის შალვა შაქარიშვილის სახლის სახურავიდან გადავარდა. 22 წლის ზვიად რეხვიაშვილმა კი ფეხი თუნუქის ფურცელზე დაიზიანა. ორივე მათგანი პირველადი სამედიცინო დახმარების შემდეგ სახლში გაწერეს. ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება 18 წლის გიგა ჯანაშვილი, ახალგაზრდა საცხოვრებელი სახლის მეორე სართულიდან გადავარდა. მან თავის ტვინის მსუბუქი შერყევა და სხეულის დაჟეჟილობები მიიღო. ექიმების განცხადებით პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. პაციენტი გიგა ჯანაშვილი, რომელიც მეორე სართულიდან გადმოვარდა, მაგრამ იოლი ჰქონდა, დაჟეჟილობა, იოლი დაჟეჟილობა და ეხლა მსუბუქად უფრო და კარგად, ეხლა კარგ მდგომარეობაში იმყოფება, კარგად არის, უკეთესად გრძნობს თავს.